Քոնո ყრებთ მე 9:00-ზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ თანამშრომელს ისევ ეძებენ. გაუჩინარების ფაქტზე ვაკე საბურთალოს რაიონის პოლიციამ გამოძიება დაიწყო დღეს დილით. გამოძიებელი დაკარგული სახლშიც მივიდა და ჯიბლაძის დედა და მისი მეგობარი დაკითხა. მათემატიკოსის კვალი 11 ივნის დაიკარგა ამ დღეს ის სახლიდან დღის 2:00-ზე გავიდა. გამოცდების ცენტრის ყოფილი თანამშრომელი სახელმწიფო უნივერსიტეტში სემინარზე დასწრებას მაიამი მინოშულთან შეხვედრას და 5:00-ისთვის ისევ შინ დაბრუნებას აპირებდა. მოგვიანებით ჯიბლაძის ტელეფონი სახლში იპოვეს. მინაშვილი კი ამბობს, რომ ყოფილი თანამშრომელი დანიშნულ დროს მასთან შესახვედრად არ მივიდა. მამკა ჯიბლაძე გამოცდების ეროვნულ ცენტრში წლების განმავლობაში მუშაობდა, სწორედ მას ეკუთვნის კომპიუტერულ სისტემაზე ადაპტირებული გამოცდების კატის პროგრამის დანერგვა. ჯიბლაძემ თანამდებობა მინაშვილის მოხსნის შემდეგ დატოვა. Ეხლა მართლა ეხლა ამ ცოტა საკითხი მიდინარეობს რა მოძიება საკითხი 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 საკითხი